Hadi bari işi. Kutuya kusuydu be. Daha iyisi beni. İşopinge. Öyle ne? Kamırca babacım. Etme şen iyisin o para tiyinlik olsun. Sen gibi var gidin. Oğum. Mart, narat olup varsa karga tavuk fikirdi. Sul mi de demet konmagram? Mis mis. Zalyan kıtkı var, bu nervi var. Magram mi emin omcavsı da, veç tabi namen ere tavacı ulti irtoban. Atıya vursulat. Sarı sudu sürdü, akla kanz gavi. Ramon da ne metre yatık masfa bir yer, madram. Eşin o da amistik masik bulduz en metat. Ağır mento da damal odat uyuydu ya. Biz sinin ara saçın ele bağış, en pis madram. Min pavuşta sever mi bak ne bira. Nadiyesi ara peri aram oz, kepitse. Հաս մող թենոս վերապս վեր ուզանն է, դրոս ուգանն է, վերդավալ վրուն էպ, առամի մետ իմակցրում չեն գամի գեպ, իծ ին բալապերի չէ են բրել երաց մող թենոս, առամի բավշտ բրել երարս։ Erol olup. Zalyan minde garip mali bir o magram. Duvar suat olup. En su bir agar gamom eva. Varam gidem o şansı ve o. Gargi mama bir o. Bala in bağışı üstüiz. Umeri çenmeye. Չեն սավիտ մեծ գներ բոտանինը, մարամ գագի գեպտի։ Հուչից խորով աշիրամ ինդա։ Սատ միակ կոյ ծավալ, դա մավույ պիքրը։ Да, да, уйди.
დაფიქრდი. ცხოვრებაში ერთხელ მაინც ესეთ გადაწყვეტილებას ნუ მიიღებ. 60 სანანებელი რო გაგიხდეს. ნინა არ მცალია, მეძინება. ჯეკოტას ადეგით მამა, გასაუზნო და სკოლაში წავიყვანო. მიდი. დედიკოსის გულიერევა. გულიერევა. რაღაც ის ვარ შედავდი, დავამთავრებ და ავდგე. არა, მამიკო, დროზე რა, დროზე, ადეკით, ადეკით, ჯეკო, მიდი, მიდი. ადეკით. პედაგო, ჩავალოდი სამინდის ყველაფერი. გავტოვებ ლეპტოპს, მანქანას, ტელეფონს, ყველაფერს და გავიმარტოვდები. დიდი კოჭი ყვიანეთი ხავ რა, გეხვეწები. აი, რამდენადაც შეიძლება, იმდენად კარგად დაფიქრდი. კარგი დედა ხო? აუ, ტაქსი მოვიდა, მოწავიდე რა. ჩამოვდივარ. კაცნი. გამარჯობა. ოი. შენ წახში ხარ? ხო. დღეს ცოტა გვიანა მაქვს, საქმე და შეხვედრები. ელენის ად არის? ძინავს. ამბოლო დროს ძაა გვიანი ძინავს და გვიანი ხვიცებს. კომპიუტერთან ჯდომა შეუყვარდა. კარგი, მაშინ მოგვიანებით შემოვივლი. რაჩი რა? ჩაიდავლით. და ელენის გაიღვიძებს. კარგი. შუმინდო და მადლობა მეთქო შენთვის. რის გამო? ელენე ძალიან შეიცვალა. ბედნიერია და რაღაცნაირად აქტიური. ეგ ჩემი დამსახურება არ არის. აბა ვიცი დამსახურება. მის. სულგონი რომ მის ხოვებაში რაღაც ხდება და მიმალოს, იცი? არ ვიცი. არა, ეგ ძალიან კარგია.
როცა ადამიანი რაღაცას მალავს, ესე იგი საინტერესო ცხოვრებას. ამ დღეებში თუ გეცილება წავიდე, ხო სადა? შენ თამოყარები მიმინე. არ ვიცი, მეცლება თუ არა. ცირა! ელენემ გაიღვიძა, მიეხმარი რა. А чико? Екатерина телефонს არიღებს. Ია. აქ უნდა ყოფილიყო 12 საათზე. გუშინაც არ პასუხობდა ხამე. მიდი გაარკვია რა ხდება დროზე. გავარკვი. არ მიყვარს როცა რაღაც უნდა გაკეთდეს და ასეთი ბუნდოვნება წარმოიშვება. ვიცი. შაკოსაც დაავალე წმინდანების გარკვევა. Так. ჩვენ ჩაიდავდით ამ სუბეში. გაგიკეთებ შენს. გამიკეთე. ხო გიგი. ოი და უკვე. ხო გაგი მოვა. გასასვლელი ყოფილვარ და არ ვიცოდი. გონითან ჭორაობას აპირებთ. მე გაგიკეთებ ჩაის. მცირე გამიკეთე. ყოველს გავაკეთე. არ უნდა შევხვედროთი. რატო? იმიტომ რომ არ გამოჩენილ. ინტერნეტში არ შემოსულა, არ დაურეკავს. იქნებ რამე მოხდა. ყველაფერი ერთად მოხდა. რა ვიცი. ზოგჯერ ასე ხდება ხოლმე. ანრისი იმედი მქონდა. მე ვის რა დამდივარ? ნუ ამბობ ეგრე. შენში რაც მოსწონდა, ის ხო არ შეცვლილა? მაშინ დამეკავშირდებოდი. არადა რომ წამოვედი, ვიფიქრე რომ ჩვენი კომუნიკაცია შედგა. ხოდა ესე იგი შედგა. აცადე ცოტა ხანი, გამოჩნდება. ატერა ბიჭი ხომ არ არის რომ ასე სპეციალურად იქცეოდეს. მიზე სანამ არ გაიგებ დასკვნის გაკეთებას და ცუდხასიეზე დადგომას, ნუ იჩქარე. ნუ მამშვიდებ თინა. არ გამშვიდებ, მართლა ასეა. მესიჯია. შენ ტელეფონია. ამ ხმაზე გული მიჩქარდება. თინა მგონი შეყვარებული ვარ. ვაჟა. გინდა მარტო წაიკითხო. არა. სოფელში ჩამოვედი და ინტერნეტი გათიშული დამხვდა. დაზიანება იყო, მობილურსაც ვერ ჩავრიცხე, იმიტომ რომ ამისთვისაც ინტერნეტს ვიყენებ. აი, ასე შეგვიშალა ხელი ტექნიკურმა ხარვეზმა. იმედია, არ იფიქრე რომ რამე მომვიდა. მე უკვე მომენადრე. თითქოს ინფორმაციული მესიჯია. სამაგიეროდ რამდენი რამე იკითხება. ხო.
خم گوب نبودی. تین راب کن رام میت ارو. راست بیکرو. میت ارو رام میت ما من ادرا. اتاره گوگو سالت. میت اری آبرا. میت ار. ეს ოთახეთ ქონია. დიდი მადლობა. ორა მაგარია სიჩუმე და კომფორტი. განმარტოება მჭირდება. უამრავი პრობლემა, საფიქრავი და სადარდებელი მაქვს. კატო, ტიკა, რამე საუკუნე არ მინახი ხარ? აუ, იმ დღეს ნახე ჟურნალი აიპის გარეკანზე. აი რა. ა, ეს ჩემი დაქალია ნატო, ეს ნიკოლას და არის კატო. სასიამოვნოა. ეს ოქროს აკეთებ, ისეთი ამბები მაგ. ვერიაბარათ არ ხარცე. ხო, ჩემი როგორ არ მოიცი. ხა და აი მარათონზე ჭირავს თვითონ ჩემი ყოფილი ქმარი. აი რა. და შეურიდე ხო? просто ისეთი ამბები მაქვს, აი ციგრი დაიწერება რა. მოკეთ. დიდა ჩემი ყოფილი ქმარი გიჟდება ჩემზე ბავშვობიდან ერთად სწავლობდით სკოლაში. მე არ მეყვარდა, მაგრამ მე რაღაც პერიოდი მომეწონასავით, მაგრამ ამ დროს შემეყვარდა ნიკა. ნიკა ჩემი პირველი ქმარი და გავიპარე წნეთში. მე ამის მერე არ მოლაპარაკებოდა დიდა 3 წელი. აი, მაგრამ მე ჩამოკითხა გუდაურში. აი, საოცრება ხდება, აი. მე ვიცოდი. მაგრამ საზამ გამაფრთხილა არ თქვა. ეხა ყველაზე მთავარი არის რომ შენ არ ინერვიულო არაფერზე, გაიგე? არ გამომდის. ეს ხო ადრე მოხდა რა. ანუ ძველი დანაშაულია. ისიც რომ ბავშვობდება ეგ როგორია? შეიძლება. ხანდახან ისე მძულს რომ მოკლავდი. შენ სიცოცხლე არ შეიძლება. ორსულად ხარ. ფერმიც. ხნა რა უნდა გავაკეთო? აი რა გავაკეთო მე ხარ? დედამისი კიდე მოვა და დაიწყებს ლაპარაკს თავის შვილი ანგელოზი და ქალები უშლიან ნერვებს. ბაბა უსთა ხო არ მივიდეთ? ეგრევე გურჩიოს რა ვქნათ? მიდი რა თინეკი. რა იყო, მოხდა რამე? მოკლედ გავშორდია ჩემ პირველ ქმარ ნიკას, მაგრამ ეც რა პონჩი ვარ, აი რაც უნდა გავშორდია და მისა ყველანაირი ურთიერთობა გავწყვიტა. просто მაინც რა ვინ მომივიწყებ, სულ ჩემზე ფიქრობენ და რა გავაკეთო, არ ვიცი რა. და დიდო ჩემი მეორე ქმარი. მთელი ამ წლების განმავლობაში მარტო იმაზე ფიქრობდა, როგორ შეეყარებინა რა თავი. პროსტა რას არ აკეთებდა. ფლეშმობებს მიწყობდა. ყვავილებს მახვედრებდა. პროსტა ტიპებს ცემდა ჩემი გულის. აი, არიცი რა დღეში იყო.
ჩუმად იყავით ხო? ჯეკო კარები მოკრეტა. ძალიან ძიმე სიტუაცია, მაგრამ არც ეს არის ტრაგედია, ნინა, დამიჯერე რა. ტრაგედია პარა. კაი რა, ნინა. ისედაც სუდად ვარ, ძიმე ორსულობა მაქვს, ხა კიდე ესმინდა და. აბა იმის მდგომარეობა წარმოიდგინე. ის ბევრად სუდად იქნება დარწმუნებული ვარ. ხო, და თან მარტო ხელა დედა უნდა იყოს. ვაი, მაშინ წავიდეს დათო და იყოს მაგასთან, რა ვქნამე? და მე ვიქნები მარტო ხელა დედა. გოგო, ნუ ბოდიალობ ხარ ხა, სისულელეებს მართლა რა. ეხლა იმ ბავშვის ნახვას მოიმიზეზებს ივლისი ნათიასთან და ორი ცოლი ეყოლება, რა ენაღლება? რო გელაპარაკა შენ რა უთხარი? ხმა არ გამიცი, არც ვიცოდი საერთოდ რა უნდა მეთქვა. თან იმასაც ვფიქრობ, რომ იმ ბავშვმა მართლა რა დააშავა. მაგრამ იმ ბავშვთან ურთიერთობა იმ ნათიასთან ურთიერთობასაც ნიშნავს. მაგაზე ნუ ფიქრობ ნინა რა. დათოს ბავშვი ადარდებს და არა ნათია, შენ ხო იცი არა. არაფერი აღარ ვიცით. აი მოდი ჩაის გავაკეთებ, ხო გინდა ჩაი? შეიძლებაც. მე ჩემ ქმარს არ დაუშლიდი იმ ბავშვთან ურთიერთობას. მე არ ვიცი. ალბათ არც მე. მე და პატას ყავდეს მინ მეგრე, დაუშლიდი კი არა, სიხარული გავგზავნე. ან ბავშვებს რა უნდა ვუთხრა? აი როგორ ავხსნამით ხარ? ხო და გავყევი მერე ჩემს მაშინდელ შეყვარებულს ეგვიპტეში. და მას ისმა დიტო. უბრალოდ რაღაცა ნიშანი იყო რომ მაგას უნდა გავყალოდი. გამიყვიდა და მიყვარდა ხო უცნაურია. ხო. ხოდა რა ჩამოდი, გავყევი დიტოს ცოლად. აი ძალიან მე უსიამოვნება კამათი და სირთულე გადავიტანე ერთად. მაგრამ მე ტყულს და ღალატს ვერ ვიტან. უბრალოდ მეზიზღება ღალატი. მე კი ვიცი რომ ხა უბრალოდ ნაშა იყო ის და რა სისულელი არ უყვარს, მაგრამ ჩემთვის ართულია რა. მესმის. ხოდა მაგის მე უბრალოდ ჭკუაზე არ არის დიტო. აი რას არ აკეთებს უბრალოდ რომ შემირიგდეს რა, მაგრამ მე ზუსტად მაგ გადაწყვეტილი რომ კარგად უნდა დავფიქრდე ყველაფერზე. პარიზში უნდა და ჩემი გაშვება. დამიდო ბილეთი და ბარათი 10000 ევროთი. მართლა? ხო, მაგრამ მე არ წავედი. და ეხა მაგას და ბარათეონს რაღაც დაპირისპირება აქვს. რა ვქნათ? არ ვიცი. ჩაიძინა ეგრევე. მე უნდა წავიდე. მე სამოც იმ ბავშვებს ვერ მოვიდოდნენ უკვე. იყოს ცოტა ხანი მარტო და დაფიქრდეს. იქნებ უფრო მივიდეს სწორ გადაწყვეტილება. აი თუ რამეა დაგიერე. მივიდე, კაი. კარგი. კარგად, კარგად. არ მეგონა მართლა თუ ეთყოდი. აბა რას ვიზანდინათ? და რა უქნათ ახლა? არ ვიცი. არაფერი არ ვიცი. ნინა ოთახშია შეკეთილი. მობილებს არ იღებს, ხმას არ ამცემს. მაგრამ ის უარეს რეაქციას ველოდი. ეგ შენი ბრალია. ეგ დაზეპირებული მაქვს. როგორც ორჯერ ორი რომ ოთხი. ხო და რა უქნათ? აი მე ნათი არ ვიცი რა უკნათ, არ ვიცი, არ. აბა ვინ იცის? ღმერთმა მარტო. ისმენ მე. რა გარკვია? ყოველს დავატექი და 2 საათში ზუსტად გეტყვი რა და როგორ. კარგი. მანქანით არ არის წასული. დეტალები არ მაინტერესებს, შედეგი დამიდე. გასაგებია.
ეს რომ მივედი რაღაცნაირი სითბო გამოხატა. არ მომჩვენებია, მე ხო იცი ეს რაღაცები არ მეჩვენებია. ვიცი რომ არ გეჩვენებია. მე რა მითხრა ერთად წავიდეთ საქმეო. ეს რამე არასდრო შემოუთავაზებია. შენა უთხარ. არ ვიცი თქო. ოლეკო იცი რის იმეშენია. ვიცი რის იმეშენია. იმ კიდევ ერთხელ არ გაგიცრულა სიმეტი როგორც პეტრესთან დაკავშირებით ისე ზოგადად. აი ზუსტად. ისე რა მოელანდა დღეს საინტერესო. არ ვიცი. შეიძლება მადლიერებას გამოხატავს მის დასმუშავება რომ დავაწყებინე და რომ მეგობრო, მაგრამ მაგის მერე დიდი დრო გავიდა და ესე არ შემოხვედრია. ისე მიხვდა რა გოგოცა. არ ვიცი. მეც ისე გული ამიჩქარდა, მაგრამ არ მიჩნევდი. Парсе сей. А сега модис. Маграм თავმოყარება მაქვს და ასეთი პირდაპირი უარის მერე არ ვიცი ურთიერთობა როგორ უნდა გავაგრძელო რამე რო იყოს. ო თავმოყარება ძალიან გიშლის მე და შეხელ სასემოვნო სიმბოლების კეთებაში. ო. თან არ მინდა იფიქროს როცა უნდა ვიქნები, როცა არ უნდა არ ვიქნები. მოკლედ რა არ ვიცი რა ვქნა. ისე არ ვიცი. მართლა არ ვიცი. ძალიან არ მიყვარს გულის კარნახზე ლაპარაკი, გონების კარნახი მიჩემი, მაგრამ ასე დროს გონება ძალიან მიგინება. ეგო შენიც რა აქედან არაფერი გამოვა და არ მეუბნები. არ ვიცი, აქედან რა მოვა. მართლა არ ვიცი. მივალ, ვეტყვი, გაგიჟდება, გადაირევა. იჩხუბებს, მაგინებს და მერე ვითომ ყველაფერი დაწყნარდება? შენ ესე გონია? მე არაფერი არ მგონია. უბრალოდ ამის იმედი მაქვს რა. არ ვიცი, სენტრო არაფერი არ ვიცი. რა უნდა ვქნა, არ ვიცი, მიჭირს ამ ნაბიჯის გადადგმა. რომელი უფრო გიჭირს? ამ ნაბიჯის გადადგმა? თუ ჩემთან დაშორდები და თუ არ დამშორდები, ხო იცი რა ამავოს, მაინც ყველა გაიგებს რა. არ ვიცი, არაფერი არ ვიცი. ხო შემიძლია მომითხარი რომ მივა გადაწყვეტილი მაგ და დაველაპარაკები ყველაფერს ჩემი დაუხსნე. ო, სანდრო გითხარი, მაგრამ რაც უფრო მეც ვფიქრობ, უფრო მეტად არაფერი არ ვიცი. ოჰო. თვითონ დათომოთხრა ყველაფერი. მერე? ა მერე ძალწუთად არ მინდა. აუჩენ. რა მოხდა კიდე რა ყოლეს ბავშვი? თავის შვილია ხო არ მიაგდებს თო? რა რა მოხდა? იმ ქალთან ხო უნდა იაროს და იქაც შვილი უნდა ყავდეს. რა მოხდა არის ეს? კაროჩე არ ვიცი რა. მაგრად კი მიგროზები. მარა ხა ეგეთი საისტერიკო არ არის. ო, კაცებისთვის ყველაფერი ადვილია კი. რაო საბოლოო ჯამში ნინა? არაფერი, არაფერი არ უთქვის. დაიწინა. დედიკო რატო არის 400-ზე? არ ვიცი. გოგოებს რაღაცას ეუბნებოდა და რას ვერ გავიგე. ვერც მე, არაფერს არ მეუბნება. აჯერ ვკითხე რა გჭირდკო, მაგრამ არაფერს არ მეუბნება. რუსას მენ რომ დაუკენოთ სამზარეულოში? რა მოსას მენი? დიო. თქვენთან არიან მოსულები სასტრაფო საქმეზე. რა? სასტრაფო დაუძახეთო. უი. კარგი, ორწუთში გამოვალ. გადაიცით და კაცია? დიახ. როგორი? რა ვიცი, ჩვეულებრივი.
კარგით, გამოვალ ახლა. რად ვარძინოთ? ჯერ ძალიან ადრეა. წადით დაწექით. რა ხდება ჩვენს გვაინტერესებს? არაფერი. როგორ არაფერი? ჯეკო, წადით და დაწექით. ძალიან. როგორ მომაკენი? იქ უკვე ჩემი პროფესიული საიდუმლოება. რა ხდება? დღეს მერიანთან უნდა ყოფილიყავი. ძალიან გაბრაზდა. აქ არის. გამარჯობა. რატომ წახვედი ისე რომ არ გამაფრთხილე? მე გელოდებოდი. განმარტოება მჭირდებოდა, საფიქრალი მაქვს. მაგრამ ჩვენ საქმე ხო, მაგრამ ჩემი მდგომარეობაც მნიშვნელოვანია. ანუ გადავაბრუნე ეს საქმე სხვას. არა, ჩამოვალ სამდღეში. მაშინ სამდღეში 12 საათზე გელოდები ჩემს პენტჰაუსში. ისე უნდა გამოგიტყდე და ვინერვიულე შენზე. ხო, მე მიყვარს განმარტოება და ცხოვრებაზე ფიქრი. უნდა ისწავლო ფიქრი ხალხ მრავლობაში, ჩემო ეკატერინე. კარგი. ავიდა? რა ხდება, ნინა? ისრომ ძალიან გაბრაზებული ხარ. ისრომ დამნაშავე ვარ და მოსაკლავი ვარ, ვიცი. ვიცი რომ ახლა ეს შეთვის არაფრი არ შეიძლება და ვიცი, მაგრამ რა ხდება? Thank you.
გელამშვიდობის. ჩემგან ორი კაცეულდება პასუხს და ორივე უყარს არ არც ერთი. ცოტა არ გაგახარე. დაგასახიჭრებ. ნათია აქვს მოდი. დათოს რო ყავდა ის ნათია. კი, დათუნა მუშაობს, ხა ბევრი უნდა იმუშაოს ხუთი შვილის მამა ხდება. საწავიდე ოთხი შვილი თუ არ დაფარდა. თორეც ორით მიდიოდი ნინა. კაცებს ყოველთვის ის გეპარტ რაც ნელათ მისატუბამია. ნატაშკა პოეტა შორდება. მართლა? ეს ვერ წარმომდგენია როგორ უნდა ვუთხრა. იქ უციხეში მოგყავს ალბათ. ისე რა მოიფიქრე შენი კაცმისტვინით? საცხობრები ხარ?